2021 წლის დეკემბერში გაშვებული ჯეიმს ვების კოსმოსური ტელესკოპი საკუთარ ინსტრუმენტებს თანდათან აქტიურებს და ამჟამად სარკეების გასწორების პროცესში იმყოფება. რათა ოპერირება დაიწყოს? სულ რამდენიმე თვეში კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე მძლავრი კოსმოსური ტელესკოპი ვარსკვლავებზე დაკვირვებას დაიწყებს. ასტრონომები იმედოვნებენ, რომ ჯეიმს ვების ხედები სრულიად შეცვლის ჩვენს წარმოდგენას სამყაროზე, ზუსტად ისე, როგორც ჰაბლის კოსმოსურმა ტელესკოპმა შეცვალა. ჯეიმს ვების ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური შესაძლებლობა, რაც ჰაბლს არ გააჩნდა, არის შორეულ ვარსკვლავებთან მოძრავ ეგზოპლანეტათა პირდაპირი გადაღება და ვინ იცის, იქნებ სიცოცხლის ნიშნების დაფიქსირებაც. ბიოლოგიური ნიშნების, იგივე ბიოხელწერების შორიდან დაფიქსირების შესაძლებლობა ბოლო წლებში მეცნიერების ერთ-ერთი მთავარი თემაა. მზის სისტემაში პლანეტა ვენერას ატმოსფეროში ცოტა ხნის წინ გაზი ფოსფინი დააფიქსირეს, რამაც გააჩინა სპეკულაციები, რომ ეს ქიმიური ნივთიერება შეიძლება სიცოცხლის მიკრობული ფორმების მიერ იყოს წარმოქმნილი. მცენარეული სიცოცხლე, რომელიც ენერგიისთვის ფოტოსინთეზს იყენებს, შეიძლება ინფრაწითელ ტალღის სიგრძეებში დავაფიქსიროთ, რადგან ქლოროფილი ხილულ სინათლეს თანთქავს, მაგრამ ძლიერ კაშკაშებს ინფრაწითელში. მცენარეები დაფარული პლანეტას სპექტრში გამორჩეულად წითლად უნდა შეიფეროს. ტელესკოპის ლინზამდე მიღწეული სინათლის ტალღის სიგრძეში შენახულ ინფორმაციაზე დაყრდნობით, შორეული პლანეტის ერთპიქსელიანი ფოტო შეიძლება საკმარისი ინფორმაცია შეიცავდეს, რათა გვითხრას, არის თუ არა იქ ბიოლოგიური სიცოცხლე. თუმცა, რაც შეეხება გონიერ სიცოცხლეს, შეუძლია თუ არა ჯეიმს ვების კოსმოსურ ტელესკოპს ჩვენნაირი ცივილიზაციის დაფიქსირება? როგორ უნდა მოუძებნოთ ისინი? საუკეთესო პასუხი იქნებოდა იმის გარკვევა, როგორ გამოიყურება დედამიწაზე ადამიანების არსებობა შორეული კოსმოსიდან. ჩვენ დიდი ოდენობით სითბოს მრეწველობით სახლებიდან და ასე შემდეგ და ღამით ხელოვნურ სინათლეს გამოყოფთ. მაგრამ ალბათ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ვაწარმოებთ ქიმიურ ნივთიერებებს, რომლებიც ატმოსფეროში ისეთი ნაერთების სახით გვხვდება, რომელიც ჩვენს გარეშე იქ არ იქნებოდა. სწორედ ატმოსფეროს ეს ხელოვნური შემადგენლობა შეიძლება იყოს შორეული არამიწიერი ცივილიზაციის არსებობის ნიშანი. მიმოხილულია იმის შესაძლებლობა, რამდენად შეუძლია ჯეიმს ვებს ეგზოპლანეტების ატმოსფეროში სამრეწველო ნარჩენების მოძებნა. ნაშრომი ფოკუსირებულია ქლორფთოკარბონებზე, რომლებიც დედამიწაზე ხელოვნურად გამაცივებელი და საწმენდი აგენტების სახით იწარმოება. 1980-იან წლებში ქლორფთოკარბონებმა დედამიწის ატმოსფეროს ოზონიშრეში სახელგანთქმული ხვრელი გააჩინა. 1987 წელს ამ ნივთიერებათა გამოყენება აიკრძალა და შედეგად ქლორფთოკარბონების რაოდენობა უფრო უსაფრთხო დონემდე შემცირდა. ეს მძლავრი სათბური აგენტები ატმოსფეროში დიდხანს რჩება და თუ მათ გალაქტიკაში სადმე ვიპოვით, თითქმის გადაჭრით შეიძლება ითქვას, რომ ის ყოვლის მომცველი მრეწველობის მქონე ცივილიზაციის მიერ უნდა იყოს წარმოქმნილი. სხვა სიტყვებით, რომ ვთქვათ, ადამიანის საქმიანობის შედეგად წარმოქმნილი ყველაზე ცუდი პროდუქტები, ანუ დაბინძურება, შეიძლება სწორედ ის იყოს, რის საფუძველზეც სხვებმა ჩვენი დაფიქსირება შეძლონ. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ამავე გზით ჩვენც უნდა შეგვეძლოს სხვა ცივილიზაციათა დაფიქსირება. თუმცა ქლორფთოკარბონების დაფიქსირების თვალსაზრისით, ჯეიმს ვები გარკვეულწილად შეზღუდულია. თუ პლანეტის დედავარსკვლავი ზედმეტად კაშკაშაა, ის სიგნალს ჩაახშობს. ამიტომ ტელესკოპი ყველაზე წარმატებული იქნება მკრთალი, დღეგრძელი M კლასის წითელი ჯუჯა ვარსკვლავების კვლევაში. ამ კლასის ვარსკვლავთა ახლო მდებარე წარმომადგენელია ტრაპისტ 1, ჩვენგან 40 სინათლის წლის მანძილზე მდებარე წითელი ჯუჯა, რომლის გარშემო სასიცოცხლო ზონაში მოძრაობს დედამიწის ზომის რამდენიმე პლანეტა. ჯეიმს ვებმა ტრაპისტ 1-ის პლანეტებზე ქლორფთოკარბონების დაფიქსირება უნდა შეძლოს, რადგან შედარებით ბნელი ვარსკვლავი ამ აირების სიგნალებს ისე ვერ ჩაახშობს, როგორც მზის მსგავსი უფრო კაშკაშა G-ტიპის ვარსკვლავები იზამდა. მართლა ტრაპისტ 1-ის რომელიმე პლანეტაზე განთავსებული ჯეიმს ვების მსგავსი ტელესკოპი დედამიწის ქლორფთოკარბონებს ვერ დააფიქსირებდა, რადგან მზე ზედმეტად კაშკაშაა. სამწუხაროდ, M კლასის ვარსკვლავები ძირითადად სიცოცხლისათვის არახელსაყრელია, რადგან ახალგაზრდობაში ისინი ძლიერ არასტაბილურია და მძლავრი ამოფრქვევები ახასიათებთ, რასაც ახლო მდებარე პლანეტებზე ყოველგვარი სიცოცხლის ჩანასახის მოსპობა შეუძლია. თუმცა ასაკთან ერთად ისინი მშვიდდებიან და შესაბამისად ეს შეუძლებელი არ არის. ანუ ჩვენი მოლოდინები ცოტათი უნდა შევამციროთ. რაც არ უნდა ვიპოვოთ, ან ვერ ვიპოვოთ, ის ფაქტი, რომ ჩვენ ამის შესაძლებლობა სულ მალე გვექნება, ნამდვილად ცვლის თამაშის წესებს. როგორც კვლევის ავტორები ასკვნიან, ჯეიმს ვების კოსმოსური ტელესკოპის მეშვეობით კაცობრიობა შეიძლება ძალიან ახლოს იყოს გარდამტეხ მომენტთან, გონიერი არამიწიერი სიცოცხლის ზებნაში.